სამართლოში დაუკავშირდა ჩემი მეუღლე, ერთად მეკავშირეს და გადმოგვცეს აქ, მოვიდა ტელეგრამით. შემეძინა ბავშვი. აქ ვიყავი მაგ დროს. და ვიგებთ ეგრე თუ რამის ამბები გვაინტერეს, გვინდა, სხვა საშუალება არ გვაქვს. ოჯახთან კავშირი არ გვაქვს რა. მესამე სექტორი არის ტერღა ეს მეექვსე სამართლოს. მუდმივი სექტორია ზამთარ-ზაფხული. გარშემო გვესაზღვრება ინგუშეთი, რუსეთის ფედერაცია. თავდაცვაში ვიყავი, მერე დაცვის პოლიციაში და ეხლა სასაზღვროში გადმოვედი. მაინც დაუბრუნდი რა ბუნება, ჩემი კუთხე, ჩემი მხარე და მაგიტომ გადმოვედი აქეთ. ისევ, მომჯობინე რომ აქ ყოფილიყავით. არ იჭერს, არ სად ქსელი არ არის, პატრულება სადაც ვაკეთებ და როგორც დავდივარ, აი ტელეფონები არ იჭერს. ეხლა ორი შვილი მყავს, პატარები მყავს, უკეთესია რომ რაღაც იყოს საშუალება იმის რომ დაუკავშირდეთ. და მოვიკითხოთ ორი კვირა ჩაკეტილ მდგომარეობაში აქ, რომ ვერ კითხულობ რა ოჯახის წევრებს. სახლში რომ მოიკითხავ და დაწყნარებული რო იქნები, სამსახურს უკეთესად შეასრულებ. მიზიდავს ხალხს, არის რომ ბევრი მაგალითად შეიძლება აი ოჯახური პირობების გამო ვეღარ მუშაობს ანუ რა. და ყველაფერი რომ იქნება და საშუალება გექნება მაგ ყველაფრის, რა თქმა უნდა, მოტივაციაც ექნება თვითონ პიროვნებას, რომ შეასრულოს სამსახური და იყოს. დარჩეს რა, ანუ სამსახური და გააგრძელოს რა მოტივაციით.